მონაცემები ტურიზმის ინდუსტრიიდან შემოსავლების შესახებ გუშინ განაახლა ტურიზმის ადმინისტრაციამ, ეროვნულმა ადმინისტრაციამ. Იცით, არის რაღაცა სხვადასხვა თემები, თუ შემოსავლებში აღდგენა მაგალითად თითქმის 100%-ს უტოლდება რაოდენობრივად პანდემიამდე უმაჩვენებელს ჯერ შედარებით ჩამორჩებით, როგორც გითხარით, ეს სრულად განახლებული მონაცემებია და ვის თუ არა სწორედ TBC Capital-ს ჩვენს პარტნიორებს ხოვეთ ამ თემაზე ანალიტიკის გაზიარება და ინე კვახაძე TBC Capital-ის კვლევების სამსახურის უფროსი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში და ირინასთან ერთად შევეცდებით მოკლედ გავიაროთ ეს თემა, რა დინამიკასთან გვაქვს საქმე და რეალურად როგორ მიმდინარეობს აღდგენა. დიდი მადლობა. რას დაარქმევდით ამ აღდგენას ეკონომისტების წრეში? Ნაწილი პოსტკოვიდურ კლასიკურ ვითარებას აღწერთ, რომელიც იდეაში მსოფლიოში ანალოგიურია, თუმცა რა ხდება საქართველოში, წმინდა სტატისტიკური თვალსაზრისით ის ციფრები და რიცხვები, რომელიც გამოდის, რა დინამიკის და დასკვნების საშუალებას აძლევს TBC Capital-ის გუნდს. Георгий, აღდგენას რო რიცხვებში შევხედოთ, სურათი ესეთი გვაქვს, საერთაშორისო ვიზიტორების აღდგენა არის 71% შემოსავლებზე ახსენე წინა 2019 წელს, რა თქმა უნდა. რაც შეეხება შემოსავლებს, აქ როგორც ახსენე გვაქვს უფრო ძლიერი, ანუ გადააჭარბა 2019 წლის დონეს და გვაქვს 18%-ით მეტი შემოსავალი, ვიდრე ჰქონდა 2019 წლის სექტემბერში. Და ასევე საინტერესო არის შევხედოთ ტურისტულ ვიზიტებს, ანუ ვიზიტებს, რომელიც გულისხმობს ერთ ღამეზე მეტხანს დარჩენას, ერთი ღამე და მეტის დარჩენას საქართველოში. ხო, აქ კიდე უფრო ძლიერი არის აღდგენა, 84%-იან აღდგენაზე ვსაუბრობთ. Რა განაპირობა ეს, როდესაც ამ კითხვას ვსვავთ, შემოსავლების ნაწილში ესეთი ძლიერი აღდგენა განპირობებული გარკვეულწილად არის მიგრაციითაც. ჩვენს მაკროსექტორულ მიმოხილვაშიც აღვნიშნეთ და შენთანაც ჰქონდა საუბარი ამავე ეთერში, რომ სადღაც რომ არა მიგრაცია, შემოსავლების აღდგენა გვექნებოდა 75%-ის, 80%-ის ფარგლებში დღეს, თუმცა როგორც ხედავთ, გადაჭარბებული არის 2019 წლის დონეს. როგორც ეკონომისტებმა რომ მიბრძოლოთ, ჩვენ შეგვიძლია ჰქონდეს ესეთი სტატუსი ამ თემასთან მიმართებით, რომ მიგრანტები, რომლებიც ფიქსირდებიან საქართველოში სხვადასხვა ქვეყნებიდან, ბოლო პერიოდში ეს თანკადი ძირითადად რუსეთის ფედერაციიდან არის, ისინი სტატისტიკურად აკმაყოფილებენ იმ სტატუსს, რასაც ქვია 24 საათი და მეტი. მეორეს მხრივ, ჩვენ ვერც მე, ვერც თქვენ და ვერც თქვენი ანალიტიკოსები ვერ დავიკვეხნით და არ ვიცით მათი ქცევა როგორი იქნება მომავალში, მაგრამ დღეს ისინი გადიან ეგრეთ წოდებულ ტურისტულ კატეგორიაში, რადგან ქირაობენ, საკმაოდ დიდ მონაწილეობას იღებენ მოთხოვნის ზრდაში, რაც თითქმის ყველა სექტორში ფიქსირდება და ეს აისახა ამ სამასპინძლო და ტურისტულ სექტორზე ცითნა. და აისახა არამხოლოდ ძირითად ქალაქებში, არამედ სხვა ქალაქებში. სწორად გავიგე? ბათუმშიც თქვათ ასახული არის, ჩვენ ხედავთ, რომ ხარჯვა გაზრდილი არის და ამას უკვე ვაკვირდებით განვლილი თვეებში, თვეების მანძილზეც ჩვენ ხედავდით, თუ კი შევხედავთ დანახარჯებს სასტუმროებში, თუ კი შევხედავთ დანახარჯებს კაფე რესტორნებში, გაზრდილია. თუმცა აქვე დასამატებელი არის ერთი რამ, რომ იმის გამო, რომ რუსეთის მოქალაქეები ბარათით ვეღარ სარგებლობენ და რუსული ბარათები ჩახსნილი არის საგადასახადო სისტემებიდან, მათი მონაწილეობა რაღაც პერიოდის შემდეგ, მას მერე რაც თქვათ ბარათებს უკვე ვეღარ ხედავთ, აღარ აისახება. თუმცა ბრუნვებში ხედავთ, რომ გაზრდილი არის ბრუნვა ამ მიმართულებით და ცხადია ჩანს ეს ეფექტი კი. ინა, ბოლოს წინა კითხვა ჩემი უკავშირდება სწორედ გადახდების თემას, როცა ეროვნულმა ბანკმაც გამოაქვეყნა ინფორმაცია გაზრდილ დეპოზიტებზე რუსეთის მოქალაქეების მხრიდან და იმ გადმორიცხვების ზრდაზეც რეალურად, რომელიც ასევე ამ მოთხოვნას, ასე ვთქვათ, წყობს ხელს. ადამიანები, რომლებიც გადმოერთნენ ქართულ საგადასახადო სისტემაზე და აქედან გამომდინარე ხარჯავენ. ჩვენ, მე და თქვენ ამას როგორ აღვრიცხავთ, გარდა იმისა, რომ ხედავთ უბრალოდ მოთხოვნის ზრდას, მოხმარების ზრდას და ხარჯვის ზრდას, რაც ეკონომიკურ ზრდას უწყობს ხელს. ძირითადად, როგორც შეგვიძლია დავინახოთ ეს, როგორც აღნიშნე გიორგი, არის როგორ იზრდება ბრუნვა. კი, რა თქმა უნდა, ბრუნვის, უნდა შევხედოთ ბრუნვას და დეპოზიტებს და. კი. ირინა, თავარი კითხვა ალბათ, რომელიც შემაჯამებელი იქნება ამ ჩვენი მიმოხილვისა, დანარჩენ საქმიანი მაყურებელი TBC Capital-ის და BMG-ს ვებგვერდზე ციხილავს, გულისხმობ
mim dinare mimo chiuvește, tibici capitalist gundisă, răsăvul de bit imcte vastan dacă vrei. Ramdena trganchueta dea, dinamica, samomalo turismist, han modisru cu ezamtris sezoni, romasat tavise burebat axasiate, bici sararist, bati seti celeba maștabisă, magram sacmaut cargim harjoli sezoni care este. Mulat din sărăcie, heba, orete sos da oriceli. Picrotron, da, ihureba, șemde gnaire, trași ce disam tri sezonic, șemu sau lebi, kada ačarbev, stai tarčebam, kada ačarbevul, imaš jako zona și, heba, ati procentit kada ačarbev, sa iam parkleb și ikne, vorite s hrameți pris donis, džamurad, vorite s-o stau stu avihept, turistul vizite psa ce heba, ce narvelo de pitrom, i sa hat geba, srulat, da, mi uahlo de ba, vorite s hrameți pris donis, da, ma stau is mize zebio, ce obheda utrom, ca se zrdama, ca mezobeli cu ehne bitan, sa hrdznobijar, Azerbaijanis camuclebit, tumca, se ticuera birogorțari, America, Europa, accerchideu, ahtgene, sustie, când se cutrebite Europei, dar și am asulit turiste. Story de zgoatele s-a putut osui pe crotrom, s-a ertașori să o vizite, ar ahtgeba struvat. La ce hepa datul tulopas, romeli s-a stumbroi pistus, nici nu au ani parametri, iar ac pe crotrom, ahtgene, argic nebate, s-a domnul zătat cu mit procent mi-a ahtgeba datul tulopas, da pasra ce hepa pe crotrom, ori te strameț, îl cerchite, vermi o ahlote, s-a dat cu tumusta, tu tumeti, tumusta, ati procent, și parcă și pe cneba ahtgene. Ina Kohadze, tati bisi capitale. Ina tibisi capitale, sclave bisam sa curiscam zvonel gaflauta, suram de nimetruci, mastan interviu, sa video versia super BMG zenahot.